რაღაცა შემოტევა მქონდა ესე ყვავილების. აი ესეთი ცოტა ორიგინალური გამოვიდა მე მგონი. იმიტომ რომ ხშირად მეკითხებიან ხოლმე, ეს რა არის? აქედან გამომდინარე ცოტა მგონია რომ უცხოა. ზოგადად ძალიან მიყვარს ყვავილების ხატვა. და ეს ერთ-ერთი არის ეს სერია ყვავილების. ამის ისტორიას მთლად ვერ მოვყვები ვერანაირად. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესეც ყვავილების სერიიდან არის ვარდი, სიმბოლო. მარავები ძალიან მიყვარს, ზოგადად ისედაც მიყვარს და ვიყენებ ზოგადად ცხოვრებაში და ხატვაც ძალიან მიყვარს მარავების. ძირითადად არის სულ ნუ აი შერეული ტექნიკა არა. იმიტომ სულ ერთი როგორი ტიპიც ვარ, მივხვდი ყველაფერი ხომ ბეზრდება. სერიოზულად ხო, სულ რაღაც მოძრაობაში. იქიდან გამომდინარე საღებავების ის მიმართულებაც არა მაქვს ერთი ეს. როგორ ხასიათიც ვარ ის. ტემპერა. ვაუ. ზეთში ვეღარ ვხატავ, ანი რაც ინტოქსიკაცია დამემართა იმის მერე ვეღარ ვხატავ. არა ისე მენატრება ხანდახან შეურევ ხოლმე, მაგრამ როგორც ვცდილობ რომ ზაფხულში ვხატო რა, რომ გარეთ. ეს არის კახეთის პეიზაჟი.